სულს და ცილის წამებას უწოდებს გიგი უგულავა ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტის მეუფე სერაფიმეს განცხადებას, რომ თბილისის მერი საქართველოს პატრიარქთან შეხვედრისას ილია მეორეს ხმამაღლა ესაუბრება. მეუფე სერაფიმეს ეს კომენტარი სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ გადაცემა კვირის რეპორტაჟში გავიდა, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ გიგი უგულავა სოსოთოპურიძესთან ერთად სისტემატურად სტუმრობს საპატრიარქოს, სადაც მოლაპარაკებებს მართავს და ეკლესიის საქმეში ერევა. ჩვენ მეუფე სერაფიმეს დავუკავშირდით, თუმცა სასულიერო პირმა მეცხრე არხს კომენტარზე უარი უთხრა. საპატრიარქოში 5 ივლისს წმინდა სინოდის ხდომა გაიმართება. საპატრიარქოს ინფორმაციით ხდომაზე 1 ივლისს სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ სიუჟეტზე იმშელებენ. Sul gulava de seniaria. De senierevian, sul auibnevian, han mas, divas, han mas, aia se din naglevian. Trom, aia s-a sosut topuri, trom, aia se din ademianuri, mas, doneze, ugneven. O să-mi tavare, gulava, ismodis, imasa, telegabina. Ispira de patriarh zemedis. Da, da, mama glasa ugropsko. Rogora, ramașin, mama ghiara, cu iroda gaci. Adela, cera, kibici, bățamagin. Cam accenta, este. Martfan de Bluri Hatia, Meuret Moscus Hatia. Da, nișan de Bluri, s-a interesat Hatia. Achetari Jojo Hetis, da, echetari Samut Hesa. Da, orive Mimartulebit, Pirul Rixi, Sasulero, Irebiare. Da, în Dasana Nieta, Santu Haroro, Sasulero, Irebiare, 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 Sasulero,